2012 წელი იყო. მაშინ ჯერ კიდევ სკოლაში დავდიოდი და ერთი ჩვეულებრივი დღე იყო რა, ვიცოდი რომ მანამდეც რეჟიმი ყავდა, რომელიც 1000 საძაგლეს ჩადიოდა, ხრიტავდნენ ხალხს შუა ქუჩაში და აღარ გავაგრძელებ, ყველა მიცით, და ერთად ჩადიოდნენ, მაგრამ ესე ზოგადად თვალით რო არა გაქვს ნანახი, ხო იცი, მაინც სხვანაირად მოქმედებს ეს ყველაფერი რა და სკოლიდან დავბრუნდი ერთ დღესაც და ტელევიზორი ჩავრთე, თან მაშინ მე მგონი ყველა ოპოზიციური ტელევიზია იდევნებოდა და ერთადერთი ის იყო რაღაცა Black Hole იყო, შავი ხვრელი, რომ მაესტრო იყო თუ არ ვცდები და მაესტროზე გადავხდე და ის დღე ჩემ ცხოვრებიდან ვერასდროს ვერ დავივიწყებ რა და ნეტა დავივიწყო მართლა იმ კაცის წამების ხმა რა ხმა აღმოხდა და როგორ ყვირის განწირულად იმ ქართველი ადამიანის ბღავილი როგორ აწამებენ არ ვიცი ესეთი სადიზმი სადაიბადა საერთოდ ვის მოუვიდა თავში და თურმე ეს არ ყოფილა ერთი შემთხვევა და ჩემი გონება იმდენად დააბინძურა ამ შემთხვევამ რომ ვერასდროს ვერ ამოვშლი ამას ჩემი ცხოვრებიდან რა და არ მინდა რომ იგივე განმეორდეს ამ ქვეყანაში და თქვენს აგორებულ ტალღასაც არ მინდა რომ ისევ ის ადამიანები მოაჯდნენ ვინც ამ ყველაფერს ახორციელებდნენ რა და ზუსტად ასეთ რაღაცებს რო ჩადიოდნენ და შემდგომ მათ თითოეული რეჟიმის ლიდერს რო ასამართლებენ ხო დღეს და რო გამოდის ევროკავშირი და რო იძახის რომ ეს გასამართლება არის უკანონობა დემოკრატიის უკუსლა აუცილებლად გამოუშვით ისინი ციხიდან თორე თქვენთან დემოკრატია დასამარდება ეს იწვევს ყველაზე მეტად ამ ხალხის გაბრაზებას იმიტომ რომ როგორ შეიძლება რომ მოგიწოდონ ისეთი ადამიანის ციხიდან გამოშვებაზე რომელმაც 300,000 ქართველი ციხეში გაატარა და ეს 300,000 ქართველი არის ერთდროულად ერთსულ მოსახლეზე მეორე მსოფლიოში ამერიკის შემდეგ და ერთი სანქციაც კი არ დაუწესებიათ მაშინ ზუსტად ამ რეჟიმისთვის ერთი ადამიანისთვის თუნდაც არც 26 მაისის დარბევისთვის როდესაც ორი კაცი გარდაიცვალა და მეორე დღეს აღლუმს ატარებდა სააკაშვილი ყველა დასავლეთის ელჩი გვერდში ედგა და ვიდეოებიც არის როგორ უპრავებდნენ ამ დარბევას სისხლისგან მორეცხეს და აღლუმი ჩაატარეს და არავის ერთი ხმა არ ამოუღია და მაგიტო არის ხალხში ამ ხელა უკმაყოფილება ზუსტად ამ ევროკავშირის მიმართ იმიტომ რომ ერთხელ ნახეთ ზუსტად მათ დამე დასპონსორებული რეჟიმი და აღარ გვინდა მეორე დრო იგივე განვიცადოთ რა და მართლა რუსეთუმე რატო გონიათ ეს ხალხი ან თუნდაც ჩემი თავი ვერ ხვდები იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ ერთხელ ეს გზა გავიარეთ ვინც პატარა არის და არ ახსოვს კიდე შეიძლება მაგრამ ანალიზის უნარი მაინც უნდა გააჩნდეს რომ გაანალიზო ეს ყველაფერი და ზოგს ალბათ არ გააჩნია და ისევ ჩვენი ბრალი არის რომ არ მოუყევით ეს ყველაფერი